BMG წარმოგიდგენთ. სახალხო დამცველი მორიგ მოსაზრება სპეციალური ანგარიშების შესახებ აფიქსირებს კვლევა საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება საქართველოში და ადამიანთა უფლებების დაცვის კონტროლი დღევანდელ გადაცემაში. ქართველი მოსწავლე ნიკოლოზ ბრეგვაძე გლობალური ინოვაციების კონკურსის ნახევარფინალშია. დეტალები რამდენიმე წუთში ქალების ნარატივით. საუდის არაბეთის გენერალურმა პროკურატურამ გამომძიებლის თანამდებობის დასაკავებლად ქალებისთვის კონკურსი გამოაცხადა. განწყობა საქმიანი და ამაღლებული სიახლეების ეპიცენტრში და 4 შაბათი დღის წარმატებების მოლოდინში ვიწყებთ მორიგ ნარატივს. ცხადია, საამაყო მოვლენების მოძიებნა და ქვეყანაში და ასევე ქვეყნის გარეთაც, როგორც ვიცით, ამერიკის კინემატოგრაფიული ხელოვნებისა და მეცნიერების აკადემიას წელს 774 ახალი წევრი დაემატა. არ გვიჭირს ნამდვილად საინტერესო ინფორმაციის მოძიება, მათ შორის კი ქართველი რეჟისორი ნანა ჯორჯაძეც გახლავთ, რომლის ფილმი შეყვარებული კულინარის 1001 რეცეპტი 1997 წელს ოსკარის ნომინაციაზე საუკეთესო უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში იყო წარდგენილი. ამერიკის კინოაკადემიამ 2016 წელს 683, ხოლო 2015 წელს 322 ახალი წევრი დაიმატა. ამის გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ წელს აკადემიაში წევრთა რეკორდული რაოდენობა მიიღეს. ნანა ჯორჯაძე ერთადერთი ქართველი არ არის, ვინც ამერიკის კინოაკადემიის წევრი იქნება. მას შემდეგ, რაც მანდარინები ოსკარის ნომინაციაზე წარადგინეს, აკადემიამ რეჟისორი ზაზა ურუშაძეც საკუთარ შემადგენლობაში მიიღო. გვახსოვს, წლევანდელ წევრებს შორის აღსანიშნავია ისიც, რომ ისინი 57 სხვადასხვა ქვეყნიდან არიან და მათ შორის 39% ქალი გახლავთ, ხოლო 30% ფერად კანიანი, რაც წინა წლებთან შედარებით უკეთესი მაჩვენებელია. ნანა ჯორჯაძე მორიგად იქნება ჩვენი სტუმარი და აუცილებლად განვიხილავთ მასთან ერთად ახალ ამპლუასაც, თუმცა არა დღეს. კიდევ ერთი საინტერესო თემა და სამომავლოდ ჩანიშნული რესპონდენტი ნარატივით ანა ნოვეკუა იქნება. ცოტა ხნის წინ საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის მეღვინეობა მევენახეობის სტუდენტი ანა ნოვეკუა სამხრეთ აფრიკაში პირველი ქართველი მეღვინე გოგო გახდა და ცხადია ვინტერესდებით მისი გეგმებით. მანამდე გავიგოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ვინაობა ანონსის საშუალებით და ვკონცენტრირდეთ სიახლეზე. უფასო მოგზაურობის შესაძლებლობა და გამოწვევები, ფულადი ანაზღაურება პირადი განტვირთვის ფონზე. უცხოურ მედიაში გავრცელებულ ინფორმაციაზე 4 შაბათის ნარატივით. სტუმრების ბლოგში აქტუალური თემებით. თამარ ალავიძე, ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი და თაკო როდონაია, კომპანია ჯეოსერის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი სტუმრად ქალების ნარატივში. ეს ქალების ნარატივია გვანცალ ახიძესთან ერთად. სტუმრების ჩამონათვალი საინტერესო თემებით, მანამდე გადავხედოთ საქართველოში განვითარებულ მოვლენებს. სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას მოსაზრებით, პარლამენტის მხრიდან უნდა გაძლიერდეს მუშაობა სპეციალური ანგარიშების განხილვის მიმართულებით და მხოლოდ წლიური ანგარიშების განხილვა არ უნდა მოხდეს პარლამენტის მხრიდან. ნინო ლომჯარია გამოეხმაურა კვლევას საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება საქართველოში და აღნიშნა, რომ ძლიერ საპარლამენტო კონტროლს ისტორიული გამოცდილება და საკანონმდებლო ბაზა სჭირდება. მისი თქმით, ბოლო წლების განმავლობაში ნამდვილად იყო წინ გადადგმული ნაბიჯები იმისთვის, რომ შექმნილიყო უფრო ძლიერი საპარლამენტო კონტროლი ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. თუმცა, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად უნდა გაძლიერდეს ამ კუთხით მუშაობა. ამავე საკითხს გამოეხმაურა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე თამარ ჩუგოშვილიც. მისი თქმით, პარლამენტი ნამდვილად არის ის ადგილი, სადაც მოსახლეობისთვის საინტერესო და პრობლემურ საკითხებს პასუხი უნდა გაეცეს. თამარ ჩუგოშვილის თქმით, კვლევებში წარმოდგენილი რეკომენდაციები ძალიან საინტერესოა, თუმცა პარლამენტი მუშაობს ახალ რეგლამენტზე, რომელიც ყველა რეკომენდაციას გასცემს პასუხს. ჩუგოშვილი ხაზს უსვამს ასევე იმას, რომ საზოგადოებისთვის თუ რა შეიძლება შეიცვალოს
საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში. ჩუგოშვილი იმედოვნებს, რომ ის რეკომენდაციები, რომლებიც დღეს იყო წარმოდგენილი, მათი უმრავლესობა სწორი ფორმით იქნება გადმოცემული ამ საკანონმდებლო აქტში. ქართველი მოსწავლე, როგორც გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ, ნიკოლოზ ბრეგვაძე გლობალური ინოვაციების კონკურსის ნახევარფინალშია. ნიკი ბრეგვაძე სკოლის მოსწავლეებისთვის ელექტრონული განათლების სერვისის იდეით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის გლობალური ინოვაციების კონკურსში მოხვდა და გამარჯვებისთვის თქვენი ხმა სჭირდება, ცხადია წერს საელჩომ. კონკურსში 80-ზე მეტი ქვეყანა მონაწილეობს და 10 ფინალისტი ხმათა უმრავლესობით გამოვლინდება. ცხადია უსურვებთ ნიკოლოს წარმატებას და განვიხილავთ ნარატივით მის მურიგ შედეგებს. გუჩის ჩანახატებზე ქართული სიტყვები გამოჩნდა 2018 წლის საშემოდგომო კოლექციის პრომო კამპანია საინტერესო მიზნებს ემსახურება. ბრენდმა რამდენიმე საათის წინ შავთეთრი ვიდეოების განთავსება დაიწყო, რომელშიც გუჩის მოდელები, მათ შორის ქართველი მარიშა ურუშაძე საკლასო ოთახში სხედან და ერთმანეთს უსმენენ. მოდელები მე-19 საუკუნის ფრანგი პოეტის შემოქმედებას განიხილავენ, კერძოდ კი მის ლექსებს ციტირებენ პოემიდან მარადისობა, თავისუფლება, თანასწორობა, სექსუალობა. ეს არის კამპანიის მთავარი სლოგანი. რგოლების განმავლობაში მოდელები ლეგენდარული პოეტის ტრიქონების გვერდით ფურცელზე ჩანახატებს აკეთებენ. გავრცელდა მარიშა ურუშაძის ჩანახატებით, სადაც მოდელმა ორი ქართული სიტყვა სიყვარული და თავისუფლება დაწერა. მარიშა ურუშაძე მილანის მოდის კვირაულზე გუჩის ექსკლუზიური მოდელი გახდა, უნდა აღვნიშნოთ, მას შემდეგ მარიშამ კოლექციის სარეკლამო ფოტოსესიაშიც მიიღო მონაწილეობა. წარმატებებს უსურვებთ მარიშას, ის გახდება ქალების ნარატივის სტუმარით. ცოტა ხანში მორიგი სასარგებლო და საინტერესო პროექტის განხილვით რამდენიმე წამში სტუმრების ბლოგში ვკონცენტრირდებით. დაგველოდეთ. სინდი შერმანი ჯენიუს გრანტის მფლობელი ამერიკელი ფოტოგრაფი და რეჟისორია, რომელიც საზოგადოებამ მისი კონცეპტუალური პორტრეტებით გაიცნო. დაიბადა 1954 წლის 19 იანვარს ნიუ-ჯერსიში. 1972 წელს ჩააბარა ვიზუალური ხელოვნების დეპარტამენტში ბუფალოს სახელმწიფო კოლეჯში. თუმცა ამ სფეროში ტექნიკური შეზღუდვების გამო შერმანმა ფაკულტეტი შეცვალა და კოლეჯში ფოტოგრაფიის სწავლა შეუდგა. შერმანის კარიერა ასევე დაკავშირებულია მოდასთან. 1983 წელს მოდის დიზაინერ დენი ბენსონთან ერთად მუშაობდა სარეკლამო დიზაინზე. იღებდა ამერიკულ ჟურნალ ჰარპერს ბაზარისთვის, ხოლო 1994 წელს წარმოადგინა გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია რეი კავაკუბოსთან ერთად. შერმანი ჩართული იყო ფემინისტურ აქტივობებში, თუმცა არასდროს უწოდებდა საკუთარ თავს ფემინისტს. 2016 წლისთვის გამოფენით ცხოვრების იმიტაცია წარმოაჩინა ქალებზე დამკვიდრებული სტერეოტიპები, რითაც ხაზი გაუსვა თანამედროვე კულტურაში არსებულ გენდერულ როლებს. 2010 წლისთვის შერმანის თითქმის 6 ფუტის სიმაღლის ფოტოილუსტრაცია, რომელზეც თავად მხატვარი იყო გამოსახული, $2.7 მილიონ, ხოლო 2011 წელს მისი usახელო ფოტო ქრისტის აუქციონზე $3.99 მილიონ გაიყიდა. White Walls-ის მიხედვით სინდი შერმანი ყველაზე მდიდარ არტისტებს შორის 35 მილიონი ამერიკული $, მესამე ადგილზეა. სამოცდაათი წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. ჯეოსელისა და ჯეოლაბის სპეციალური პროგრამა ქალები ტექნოლოგიებში მსურველების რეგისტრაციას იწყებს, რაც გულისხმობს სასარგებლო პროგრამა და როგორია უკვე არსებული ინტერესი პროექტის მიმართ. თაკო როდონაია, ჯეოსელის კორპორაციული კომუნიკაციების ექსპერტი, ისაუბრებს დღევანდელ გადაცემაში, ძალიან მახარებს თაკოს ინტეგრირება ქალების ნარატივში პირველ რიგში. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის. უამრავი თქვენი პროექტი მახსოვს ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, ამას ოდნავ მოგვიანებით შევეხებით, სანამ ასევე ესპანური ენის სიყვარულზე და თქვენს პირველ პროფესიულ არჩევანზე ვისაუბრებთ. საინტერესოა პროექტზე გავამახვილოთ ყურადღება სიახლე ჯეოსელში, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან საინტერესო თანამშრომლობით და შედეგებზე ორიენტირებით. რას გულისხმობს, რატომ არის აუცილებელი ქალების ტექნოლოგიური მიმართულებით ჩართულობა და პროექტის მთავარი მიზანი თაკო?
მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ასეთ ინიციატივებში მედიის და საზოგადოების ჩართულობა და გულშემატკივრობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამის გარეშე დიდი მადლობა თქვენ ასეთი ინიციატივებისთვის პირველ რიგში თქო, ნამდვილად საჭირო საქმეა. რაც შეეხება უშუალოდ პროექტს, ჩვენ ამ თემაზე ფიქრი დაახლოებით 2 წლის წინ დავიწყეთ. და პირველ რიგში მინდა გითხრათ ის, რომ ჩვენ ყოველთვის ჯოსელის გუნდში, როდესაც ესეთ ინიციატივებს ვიწყებთ, ეს არის ყოველთვის ძალიან კარგად გააზრებული, თანმიმდევრული და ყოველთვის შედეგზე ორიენტირებული ინიციატივები. ამის მაგალითები მრავლად გვაქვს ნამდვილად. ძალიან გვახარებს, რომ ეს შეფასება გვაქვს. შესაბამისად, ეს თემაც იყო ძალიან კარგად ინტეგრირებული იმ ჩვენს მთავარ ფასეულობასთან, რაც გააჩნია კომპანიას შიგნით. გულისხმობ იმას, რომ გენდერული თანასწორობის შექმნა და თანაბარი გარემოს შექმნა ყველასთვის ეს არის მთავარი პრიორიტეტი კომპანიის, რომელსაც მისდევს წლების განმავლობაში და შესაბამისად, როდესაც შიგნით გაქვს ძალიან მყარად პოზიციები, უკვე ძალიან ჰარმონიულად და კარგადაც ახდენ ამის კომუნიკაციას გარეთ და ზუსტად ეს შემთხვევა არის ამ პროექტის ეს პროექტი, იმიტომ რომ რომელიც 2 წლის წინ დაიწყო პრინციპში დონეზე და განვითარდა კიდეც. დიახ, ეს მთავარი მიზეზი და მიზანი ამ პროექტის არის ის, რომ ყველას მოგეხსენებათ კარგად, რომ მთელ მსოფლიოში არის ტექნოლოგიურ სფეროში ძალიან დიდი სხვაობა ქალებსა და კაცებს შორის. ნამდვილად. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ეს ზოგადად გლობალური პრობლემა, თუმცა რა თქმა უნდა საქართველოს გამონაკლისი ვერ იქნება ამ კუთხით. და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კაფიოდ გვეთქვა ყველასთვის, რომ ქალები ტექნოლოგიებში, ეს ნიშნავს მაღალ ანაზღაურებად სამსახურს მომავალში. მომავლის პროფესიას. დიახ, აუცილებლად და ასევე პროგრესულ პროფესიას. შესაბამისად, ის დიდი სხვაობა, რომელიც ამ სფეროში ფიქსირდება, ჩვენც იყო მიუღებელი და ვთქვით, რატომაც არა, რატომ არ შევცვალოთ ჩვენც ჩვენი კუთხით, იმიტომ რომ როგორც ტექნოლოგიების პროვაიდერი კომპანია, რაც არის ჯოსელი, ჩვენთვის არის მთავარი ნიშა, რომ ამ სფეროში მოვახდინოთ კონცენტრაცია და ის პრობლემები აღმოფხვრათ, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს. ქალების მხრიდან თუ არის მაღალი ინტერესი, თაკო საინტერესო. ძალიან მაღალი ინტერესია და მინდა ვთქვა ის, რომ არა მხოლოდ ის, ვისაც უნდა უშუალოდ მონაწილეობა, არამედ ზოგადად ცნობიერების ამაღლების კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ ერთვება სხვა ადამიანი, ვისაც შეიძლება პირდაპირ არ აქვს სურვილი რომ ისწავლოს, მაგრამ როგორ გაუკეთოს კომუნიკაცია ამ ტიპის პროექტებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი ის ცუდი სტერეოტიპი, რაც არსებობს საზოგადოებაში, რიგ პროფესიებთან მიმართებაში, რომ რაღაც პროფესიებს არ უნდა სწავლოდეს ქალი, ხო? კი, ამაზე არაერთხელ გაგვიმახვილებია ქალების ნარატივში. ასე შერყევა, ასე ვთქვათ, ძალიან სტერეოტიპის დამსხვრევა, კი, როდესაც ბევრი გულშემატკივარი ყავს პროექტს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც მთავარია, ბევრი გულშემატკივარი ყავს პროექტს და მისი შედეგიც უკვე ნათელია, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ უკვე სამომავლოდ ქალების ნარატივში. აქვე დავიბევეთ თქვენი სტუმრობა მომავალში. რეგისტრაცია როგორ ხდება და რის მიხედვით ირჩევიან მონაწილეები ასევე? შეზღუდულია თუ არა ასევე მსურველთა რაოდენობის ჩართულობა? იცით, რაოდენობა შეზღუდულია იქიდან გამომდინარე, რომ ეს ლაბი, იცით ხო, სადაც ტარდება, ეს არის ჯეოლაბი, ჩვენი და ლივინგსტონის ერთობლივი პროექტია, ეს ინოვაციების ლაბორატორია, სადაც ძალიან კარგი გარემოა იმისთვის, რომ უახლეს ტექნოლოგიები შეისწავლოს ადამიანმა. შესაბამისად, აქ ხარისხთან მიმართებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს მონაწილეების რაოდენობა ჯგუფში არის ძალიან ცოტა. შესაბამისად, ამ რაოდენობასთან მიმართებაში შეგვიძლია რომ ამ მიღებაზე, ასე ვთქვათ, 4 ქალი დავაკმაყოფილოთ და იყოს 4-მა მიიღოს ეს სტიპენდია. რაც შემდეგ ეტაპზე ეს სამთვიანი კურსია ისევ განმეორდება და ასე შემდეგ. ტრადიციული კურსები იქნება. ეს არის ტრადიციული. ეს არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია ასევე ჩვენი მაყურებლისთვის. რეგისტრაციის ბოლო ვადა როდის არის? 20 თებერვალი არის ბოლო ვადა. პირველ რიგში საჭირო არის აპლიკაციის შევსება, სადაც მიუთითებს მსურველი, რომელი ტიპის პროგრამაზე უნდა განაცხადი შემოტანა და აუცილებლად უნდა დაგვისაბუთოს, რატომ უნდა მონაწილეობა მიიღოს ამ პროექტში. და შემდეგ უკვე ჩვენ გასაუბრებაზე ვიღებთ ამ გადაწყვეტილებას. შემოვიდა უკვე საინტერესო განცხადებები. კი, დაახლოებით გუშინ გამოცხადდა და 70-ზე მეტი აპლიკაცია უკვე მიღებული. 70-ზე მეტი და უკვე საინტერესო აპლიკაციებიც მათ შორის ძალიან საინტერესო და კრეატიული მოწოდებით. მნიშვნელოვანია ეს თავად, რომელი მიმართულებით დაინტერესდებოდით, თქვათ, პროექტში ჩართულობის კუთხით. საინტერესოა თქვენი გამოცდილების ფონზე, აი ამ პროექტში რომ ერთვებოდეთ ახლა, რომელ მიმართულებას აირჩევთ? ვებ პროგრამების კუთხით? ჩემი რა პროდუქტს მოგიდებდით ხელს? ხო, მე მაინც ალბათ უფრო მობილური კუთხით წავიდოდი,
მივიდი და უფრო ამ მიმართულებით ბევრჯერ მიფიქრია რა შეიძლება ამ კუთხით თქვა იმდენად ყოველდღიურობაა ეს ჩვენი ცხოვრების რა შეიძლება უფრო სასარგებლო აპლიკაციების კუთხით ფიქრობ ხოლმე როგორც წესი და ძალიან კაი შესაძლებლობა თუნდაც დაკო თქვენი ჩართულობა სხვადასხვა პროექტებში როგორც უკვე აღნიშნე ბევრი წელია გვესმის თუმცა რა იყო პირველადი პროფესიული არჩევანი ვიცი რომ ესპანურ ენასთან ხართ ძალიან კარგ დამოკიდებულებაში ვიყავ და ესპანეთში ისწავლეთ იქაც რა იყო მაინც არჩევანი არა ენების კუთხით იყო თუ არ ვწდები არა ის ჩემი პირველი არჩევანი იყო საერთაშორისო ურთიერთობები სწავლობდი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში შემდეგ მომიწია ჩემო ოჯახთან ერთად წავსულიყავი მადრიდში სადაც გავაგრძელე სწავლა, მაგრამ უფრო ენის მიმართულებით, იმიტომ რომ შემდეგ ვფიქრობდი, რომ ჩემ სპეციალობას უკვე იქ ესპანეთში გავაგრძელებდი, ანუ შემდეგ ეტაპს იქ გავივლიდი. თუმცა სულ ვამბობ ხოლმე ამას, რომ გარდამტეხი იყო ზუსტად ესპანეთში ცხოვრება, როდესაც ეს ადამიანებთან ურთიერთობა, ასე ვთქვათ, საზოგადოებასთან ურთიერთობა, რასაც ჩვენ პროფესიას ეძახიან, თუმცა ეხლა ცოტა არეალი შეიცვალა და უფრო გაფართოვდა. ძალიან თვალსაჩინო ქვეყანა არის იმისთვის, რომ ნახო კომუნიკაციით როგორ შეგიძლია ნებისმიერი სიტუაციის მოგვარება და პრობლემიდან ძალიან მარტივად გამოსვლა. იმიტომ რომ ამისთვის თვითონ ესპანელი ხალხი არის ძალიან კარგი მაგალითი და აი მაშინ იყო ერთგვარი ინსპირაცია, რომ ცოტა შემეცვალა ჩემი მიმართულება. და ის არაჩვეულებრივი უნარები ჩამოიტანეთ საქართველოში და მოახდინეთ რეალიზება მრავალ პროექტში, სწორედ კრეატივზე დაყრდნობით. მე თქვენი კრეატიული მიმართულებებით ხვდები, მგონია ასე, არ ვიცი, აი პირდაპირ ეთერში უნდა გკითხოთ, არცთან უნდა იყოთ ახლოს. ხატავდით ოდესმე არა, მსგავს ჩანახატებს ან წერდით. წერდი უფრო ბავშვობაში. წერდით და ახლა არ უბრუნდებით ამ მიმართულებას. იცი რა, ახლა არ უბრუნდები, იმდენ ჩემი სპეციალობის ყოველდღიურობას წარმოადგენს მაინც წერა, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტის ერთ-ერთი პირველი, ხშირად მგონიათ ხოლმე რომ ლაპარაკია, მაგრამ მე მაინც უფრო წერას და მოსმენას. საუბარსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ხშირად გავიწყდება რომ წერა და ამავდროულად მოსმენის კულტურაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ჩემთვის პრიორიტეტი არის წერა და აი storytelling-ი, ესეთი ტერმინი არსებობს, ხო, რასაც იყენებს ჩვენი სპეციალობა, ასე ვთქვათ, დღეს თანამედროვე სამყაროში არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ამაში ძალიან მადგება ხოლმე, რომ ამბად გადმოვიტანო რაღაცა ისეთი საინფორმაციო სათქმელი, ასე ვთქვათ. თაკო, მაინც ხედავთ მე არტში სამომავლოდ აუცილებლად მოვიკითხავ შედეგებს ამ მიმართულებით. ხატვა არ გიცდიათ არასდროს. არა. გონია რომ სადაც გამოგივას. აი ეს კრეატივზე ორიენტირებული მიმართულებები სწორედ ქმნის ამ პორტფელს, რომ შეიძლება თქვენში გაიღვიძოს ამ მიმართულებამაც ცხადია და აუცილებლად უნდა განვიხილოთ ის დაწყებული საქმე ქალების ნარატივში, რომელსაც უკვე შემდეგ მოვიკითხავ სხვა გადაცემებში. კიდევ რა სიახლეებს გვიმზადებს კრეატივზე ორიენტირებული ჯეოსელი? ისეთ ლაბთან მიმართებაში თუნდაც ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ინიციატივა ასევე ეს არის 50+-ით ესევე ეძახით ეს არის უფროსი თაობის წარმომადგენლებისთვის სპეციალური ტექნოლოგიური კურსების შექმნა რომელიც უკვე ესეც მეორე წელია ვახორციელებ და აქვს ძალიან კარგი შედეგი იმიტომ რომ აი ეს თაობათა შორის ურთიერთობა რომელიც დღეს ცოტა ისეთი წამოწეული თემაც არის ხო რაღაცა იკარგება ხო არის სულ ეს აბსოლუტურად საკითხი ძალიან კარგად აღმოჩნდა რომ შეიძლება ასეთმა პროექტებმა ეს შეცვალოს უკეთესობისკენ იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მარტივი პრინციპი რომ ლექტორები სტუდენტები ვინც სწავლობენ ლაბში შემდეგ ხდებიან ლექტორები და ისინი ასწავლიან უფროსი თაობის ადამიანებს როგორ გამოიყენონ მობილური ტელეფონი როგორ შექმნან თქვათ მეილი მოახდინონ კომუნიკაცია ამ თანამედროვე ტექნოლოგიებით დანარჩენ სამყაროსთან და გვაქვს ფანტასტიკური შედეგი და რა ვიცი ამასაც გვინდა რომ შემდეგ ერთი პატარა ფილმივითაც გადავიღოთ და ვაჩვენოთ რომ რა იცვლება ადამიანების ცხოვრებაში როდესაც ისინი მეტად ინტეგრირებულები ხდებიან ამ სფეროში. ექსკლუზივი ქალების ნარატივში ფილმსაც აუცილებლად მოვიკითხავთ. ძალიან ბევრ საინტერესოზე ვართ ორიენტირებულები, ძალიან ბევრ მნიშვნელოვანს ველით უკვე შედეგზე რა თქმა უნდა დაყრდნობით, რომელიც დღეს განვიხილეთ. უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის და კიდევ ერთხელ უნდა დაგპატიჟოთ გადაცემაში ქალების ნარატივი ასევე პირდაპირ ეთერში. თაკოროდონაია ჯეოსელის კორპორაციული კომუნიკაციების ექსპერტი, ძალიან დადებითი აურით, რომელიც გაიჟღინთა პრინციპში ჩვენი სტუდია და ცხადია რომ თქვენც ამას გრძნობთ მაყურებლის მხრიდან ეს აუცილებელია და სწორედ ეს იქნება მაინსპირირებელი უკვე 4 შაბათი დღის წარმატებისა. ახლა უკვე კონცენტრირდებით უცხოეთში განვითარებულ მოვლენებზე მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ და მორიგ საინტერესო სტუმარს ველით გადაცემის სტუმრების ბლოკში დაგვალოდით.
საუდის არაბეთის გენერალურმა პროკურატურამ გამომძიებლის პოსტის დასაკავებლად ქალებისთვის კონკურსი გამოაცხადა. კონკურსში მონაწილეობას მხოლოდ საუდის არაბეთის მოქალაქეობის და უმაღლესი განათლების მქონე ქალები შეძლებენ. დასაუბრების გარდა კონკურსანტებს ტესტები უნდა ჩააბარონ და ფიზიკური მომზადებაც გაიარონ. ცხადია ვართ მოვლენების ეპიცენტრში ქალების ნარატივით. ამასობაში დუბაიში ბედნიერების გლობალური კოალიცია ჩამოაყალიბეს. კოალიციაში შევიდნენ არაბეთის გაერთიანებული საამიროები, ყაზახეთი, კოსტა-რიკა, მექსიკა, პორტუგალია და სლოვენია. ახალი კოალიციის შექმნის შესახებ გადაწყვეტილება დუბაიში მიმდინარე საერთაშორისო ფორუმზე მიიღეს. მინისტრის თანამდებობას ქალი უჰუდ ბინ ხალაფატ არ-რუმი იკავებს და არაბული სახელმწიფოს მთავრობა მოქალაქეების ცხოვრების ხარისხის ამაღლებას. სხვადასხვა ახალი ტექნოლოგიის გამოყენებით ცდილობს არაბეთის გაერთიანებული საამიროების პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ შესამუშავებელია ახალი მექანიზმები, რომლითაც ადამიანების ბედნიერების ხარისხი ამაღლდება. მისივე თქმით, აუცილებელია მოქალაქეთა გაბედნიერებისთვის მეტი ინვესტიცია გამოიყოს. საქართველოში შეგვიძლია დავიწყოთ ამ მიმართულებით ფიქრი. დუბაიში მსოფლიოში ყველაზე მაღალი სასტუმრო გაიხსნა. დუბაი სიმაღლის ახალ რეკორდს ამყარებს, ასე დავარქვათ, ქალაქის ცენტრალურ ნაწილში შეიხ ზაიედ რუადზე მსოფლიოში ყველაზე მაღალი სასტუმრო გევორა გაიხსნა. სასტუმრო 75 სართულისგან შედგება და მისი სიმაღლე 356 მეტრია. აქამდე ყველაზე მაღალი სასტუმროს ტიტულს კომპლექსი JW Marriott მარკუსი ფლობდა, რომლის შენობაც 72 სართულიანია და მისი სიმაღლე 355 მეტრს აღწევს. რეკორდსმენ სასტუმროში 4 რესტორანი, ღია აუზი, რამდენიმე სპორტული დარბაზი და 528 ოთახია, რომლის ყველაზე დიდი ფართობი 85 კვადრატული მეტრია. შენობის 71 სართულზე მდიდრული სპა სალონი გახლავთ განთავსებული. სასტუმროში 6 ლიფტია, რომლებიც საათში 26 კილომეტრზე მოძრაობენ. მათ დახმარებით ბოლო სართულიდან პირველ სართულზე მხოლოდ 38 წამში დაბრუნდებით. სასტუმროში ცხოვრების ღირებულება ჯერჯერობით უცნობია, თუმცა აუცილებლად მოგასვით ინფორმაციას ამის შესახებაც მომდევნო გადაცემებში. ჩრდილო კორეელმა გულშემატკივრებმა თავიანთი ქომაგობით ოლიმპიადის ქალთა ჰოკეის ტურნირის დროს მთელი მსოფლიო გააოცეს. შეგახსენებთ, რომ ამ ტურნირზე კორეის ნაკრები ერთობლივი გუნდით არის წარმოდგენილი. ვიდეოში ერთნაირ კოსტიუმებში ჩაცმული ჩირლიდერები სინქრონულად ასრულებენ ყველა მოძრაობას. გოგონების გამოსვლა ძალიან გავს ჩრდილო კორეულ აღლუმებს, რომლებსაც აწყობს კიმ ჩენ ინის კომუნისტური რეჟიმი. ასეთი აღლუმებისაც ყველაფერი იდეალურად სინქრონიზებული უნდა იყოს. ცხადია ვიცით ეს, სულ რაღაც ერთი დღე ღამეში კორეის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკის გულშემატკივრების ვიდეო თითქმის 3 მილიონმა ადამიანმა ნახა და ჩვენც არ ვართ გამონაკლისი, ცხადია. იმის და მიუხედავად, რომ მოდელების მიერ შესასრულებელი სამუშაო კამერასთან პოზირება და პოდიუმზე გავლა ერთმანეთს საკმაოდ გავს, ამ სამუშაოს შესრულებისთვის ქალი მოდელები კაცებზე დაახლოებით 46%-ით მეტს იღებენ პრაქტიკულად ყველა კატეგორიის სამოდელო საქმეში. ანალოგიური ტენდენციაა გამოცდილების თვალსაზრისითაც გენდერულ ჭრილში ანაზღაურებაში მკაფიო სხვაობა, როგორც დამწყები, ასევე პროფესიონალი მოდელებისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებში ქალი მოდელის საშუალო წლიური ანაზღაურება $41,000-ია, როდესაც კაცს $28,000 უხდიან. ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მოდელების რეიტინგში პირველ, მეორე და მესამე ადგილებს ინაწილებენ ქალებში ჟიზელ ბუნთხენი $47 მილიონი, დოუცენ კრუსი $8 მილიონი და ადრიანა ლიმა $8 მილიონი, ხოლო კაცებში შონო პრეი $1.5 მილიონი, დევიდ გენდი $1.4 მილიონი, ხოლო საიმონ ნესმანი $1.1 მილიონი. ანაზღაურებებს შორის ასეთი მკვეთრი სხვაობა მრავალი მიზეზით აიხსნება. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კი ის არის, რომ ქალის ტანსაცმლისა და აქსესუარების ბაზრის სიდიდე ნამდვილად მაღალია. Facebook-ი ახალგაზრდა მომხმარებლებს კარგავს, ისინი Instagram-სა და Snapchat-ის მომხმარებლებზე ხდებიან ორიენტირებულნი. ამის შესახებ e-marketer-ის კვლევაში წერია, რომელსაც ამერიკული მედია აქვეყნებს. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ 2018 წლისთვის 11 წლამდე Facebook-ის მომხმარებელთა რიცხვი 9.3%-ით შემცირდება, ასევე 12-დან 17 წლამდე ასაკის მომხმარებელთა რიცხვი შემცირდება 5.6%-ით და 5.8%-ით 18-დან 24 წლის ასაკის მომხმარებელთა რაოდენობა. e-marketer-ის ექსპერტებმა პლანეტის ყველაზე პოპულარულ სოციალურ ქსელზე ასეთი პესიმისტური პროგნოზი პირველად წარადგინეს. სხვათა შორის ვარაუდობენ, რომ საუბარია დაახლოებით 24 წლამდე ასაკის 2 მილიონამდე მომხმარებელზე, რომლებიც სპეციალისტების პროგნოზით Instagram-ზე გადაინაცვლებენ და აღსანიშნავია ისიც, რომ სოციალურ ქსელს Instagram-ს ვიდეოზარის ფუნქციაც დაემატება. მალე ამ ფუნქციის დამატებაზე შესაბამისი სამუშაოები უკვე პროგრამული მხარდაჭერა დაწყებულია. Instagram-ი ფოტოებისა და ვიდეოების გაზიარების უფასო საშუალება გახლავთ სოციალური ქსელის ელემენტებით. 2012 წელს ის კომპანია Facebook-მა $1 მილიარდ შეიძინა და განვიხილეთ კიდეც ეს საკითხი ცხადია.
რამდენი დრო სჭირდება ადამიანს დასაძინებლად და რატომ უჭირს ზოგიერთს დაძინება? ამ შეკითხვებზე პასუხის მიღებას კემბრიჯის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობით შექმნილი მკვლევართა საერთაშორისო ჯგუფი შეეცადა. ინფორმაციას BBC ავრცელებს, მეცნიერებმა შეისწავლეს პროცესი, როდესაც ადამიანი თავის მიერ კონტროლირებული მდგომარეობიდან უკონტროლო მდგომარეობაში გადადის. ღვიძლიდან ძილში გადასვლის პერიოდი საშუალოდ 5-დან 20 წუთამდე გრძელდება. ამ დროის განმავლობაში ადამიანები სხვადასხვანაირად იქცევიან, ზოგიერთი ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ იძინებს, ზოგისთვის კი პროცესი უფრო რთულია. ჩათვლემენ თუ არა, ისევ ეღვიძებათ და საბოლოოდ დაძინება უჭირთ კიდეც. მეცნიერთა ჯგუფის ხელმძღვანელი ამბობს, რომ არსებობს ადამიანთა კატეგორია, რომელსაც გააზრებულად შეუძლია ძილის პროცესი შეაჩეროს. მათ ერთი პარადოქსიც აღმოაჩინეს, ადამიანს, რომელსაც ყველაზე მეტად სურს ძილი, დაძინება უჭირს. მეცნიერები იმასაც ამბობენ, რომ დაძინების პროცესი კრეატიულობასთანაც არის დაკავშირებული. ამ დროს ადამიანები სხვანაირად იწყებენ ფიქრს. სწორედ ამიტომ არის, რომ პირთა გარკვეული კატეგორია მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღებას დილით ამჯობინებს. ისინი ფიქრობენ, რომ ღამე მოვლენას საკითხს უკეთ გაანალიზებენ. ბევრ მხატვარს, მწერალს და მუსიკოსს უთქვამს, რომ საუკეთესო იდეები სწორედ ღამით გაუჩნდათ. მეცნიერებმა ისიც დაასკვნეს, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ადამიანებს ძილში დროის კონტროლით შეუძლიათ, მაგალითად, ხშირ შემთხვევაში, ვისაც დილით ადრე უწევს თვითმფრინავით გაფრენა, მაღვიძარაზე რამდენიმე წუთით ადრე იღვიძებენ და კვლევები ბილ გეიტსის დაფინანსებით ჩატარდა, გვახსოვს ეს ფაქტიც. როგორ მივიღოთ მოგზაურობით სიამოვნება და ფული ერთდროულად? უცხოურ მედიაში ვრცელდება იმ საქმიანობათა ჩამონათვალი, რომელიც ადამიანებს აძლევს საშუალებას აკეთონ საყვარელი საქმე, იმოგზაურონ, გაეცნონ ადგილობრივ კულტურას და თან ფული გადაუხადონ მათ. უფასო მოგზაურობის შესაძლებლობებსა და გამოწვევებს მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. მინდა გითხრა, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საგრძნობლად მოიმატა როგორც ავიაბილეთების, ასევე სასტუმრო ნომრების ღირებულებამ, რაც ზრდის თავისთავად მოგზაურობისათვის საჭირო ხარჯებს, თუმცა არსებობს გზები, რომლის დახმარებითაც თქვენ შეძლებთ მოიარეთ მსოფლიო ისე, რომ ფული პირიქით აქეთ გადაგიხადონ. მაგალითად, ამ შესაძლებლობით სარგებლობენ ტურისტული გიდები, რომლებსაც საკმაოდ მრავალფეროვანი და სანახაობებით დატვირთული ცხოვრება აქვთ. თუმცა პროფესიას თავისი მინუსებიც აქვს, რაც გულისხმობს, რომ გიდებს მუშაობა უწევთ მხოლოდ ტურისტულ სეზონებზე, როგორც წესი და ისიც მთელი დღის განმავლობაში შესვენების გარეშე. მარიამ, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს პროფესია არც ისე მარტივია, რადგან სპეციალისტი აუცილებლად უნდა ფლობდეს როგორც უცხოენების, ასევე სხვა ქვეყნების კულტურის, ადგილობრივი ტრადიციების და ისტორიის ღრმა და ამომწურავ ინფორმაციას. აბსოლუტურად გეთანხმები გვანცა, ამ უნარების გარეშე წარმოუდგენელია სფეროში თავის დამკვიდრება და ამ მიმართულებით გარკვეული გამოცდილების დაგროვება, თუმცა ეს მხოლოდ ტურისტულ გიდებს არ ეხება, რადგან ანალოგიური მოთხოვნების დაკმაყოფილებაა საჭირო ექსპორტ-იმპორტით დაკავებული ადამიანებისთვისაც. ეს არის კიდევ ერთი გზა, თუ როგორ გამოიმუშავოთ ფული მოგზაურობით, ანუ სხვადასხვა ქვეყნების ადგილობრივი, ეგზოტიკური და საინტერესო პროდუქციის გამოფენა გაყიდვით, მათ შესაძლებლობა ეძლევათ მოიარონ მსოფლიო და პარალელურად ბიზნესიც აწარმოონ. კიდევ ერთი გზა უფასოდ მოგზაურობის ჟურნალისტობაზე გადის. განსაკუთრებით კი იმ შემთხვევაში, თუ კი სტატია და რეპორტაჟი კონკრეტულად მოგზაურობას ეხება, ხოლო ჟურნალისტი სპეციალურად ტურიზმის მიმართულებაზე არის მიბმული. მარიამ, თავადაც არაერთხელ ყოფილხარ სამოგზაუროდ, სწორედ შენივე პროფესიიდან გამომდინარე. ამიტომ საინტერესოა ჟურნალისტებისთვის, რამდენად სასიამოვნო პროცესია მოგზაურობის პარალელურად მუშაობა. პირადად შენთვის. მქონია ეს გამოცდილება და პირადად ჩემთვის ფასდაუდებელი აღმოჩნდა, რადგან მოგზაურობის დროს გიწევს სხვადასხვა ადგილების კულტურის, ადგილობრივი ტრადიციების დათვალიერება და მკითხველისთვის თუ მაყურებლისთვის აღწერა ისე, რომ მოყოლილი ისტორიით ამოგზაურო და გაუჩინო სურვილი თავად ნახვის, თუმცა ცხადია ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ პროფესიების, რომლის სპეციალისტებიც მოგზაურობენ და პარალელურად იღებენ ანაზღაურებას ამით. მარიამ, შენი სამუშაო საზღვრებს გარეთ არაერთხელ გაგვიხილავს, ცხადია, ქალების ნარატივშიც, შედეგითაც მიგვიღია სიამოვნება, შესაბამისად გააგრძელი და ჩაერთი ამ მიმართულებით კიდევ მრავალგზის ქალების ნარატივში. ეს იყო მარიამ ადამია, უღბესი მადლობა მას საინტერესო ინფორმაციისთვის. რამდენიმე წამში უკვე სტუმრების ბლოკით ბრუნდებით საინტერესო სტუმართან ერთად და აქტუალური თემით დაგველოდით. სინდი შერმანი ჯენიუს გრანტის მფლობელი ამერიკელი ფოტოგრაფი და რეჟისორია, რომელიც საზოგადოებამ მისი კონცეპტუალური პორტრეტებით გაიცნო. დაიბადა 1954 წლის 19 იანვარს ნიუ-ჯერსიში. 1972 წელს ჩააბარა ვიზუალური ხელოვნების დეპარტამენტში ბუფალოს სახელმწიფო კოლეჯში. თუმცა ამ სფეროში ტექნიკური შეზღუდვების გამო შერმანმა ფაკულტეტი შეცვალა და კოლეჯში ფოტოგრაფიის სწავლა შეუდგა. შერმანის კარიერა ასევე დაკავშირებულია მოდასთან. 1983 წელს მოდის დიზაინერ დენი ბენსონთან ერთად მუშაობდა სარეკლამო დიზაინზე. იღებდა ამერიკულ ჟურნალ ჰარპერს ბაზარისთვის, ხოლო 1994 წელს წარმოადგინა გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია რეი კავაკუბოსთან ერთად. შერმანი ჩართული იყო ფემინისტურ აქტივობებში, თუმცა არასდროს უწოდებდა საკუთარ თავს ფემინისტს.
2016 წლისთვის გამოფენით ცხოვრების იმიტაცია წარმოაჩინა ქალებზე დამკვიდრებული სტერეოტიპები, რითაც ხაზი გაუსვა თანამედროვე კულტურაში არსებულ გენდერულ როლებს. 2010 წლისთვის შერმანის თითქმის 6 ფუტის სიმაღლის ფოტოილუსტრაცია, რომელზეც თავად მხატვარი იყო გამოსახული, $2.7 მილიონ, ხოლო 2011 წელს მისი უსახელო ფოტო ქრისტის აუქციონზე $3.99 მილიონ გაიყიდა. White Walls-ის მიხედვით სინდი შერმანი ყველაზე მდიდარ არტისტებს შორის 35 მილიონი ამერიკული დოლარით მესამე ადგილზეა. ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარება და სამუშაოები პროექტის მიმდინარეობა და დეტალიზაცია ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელთან თამარ ალავიძესთან ერთად უნდა განვიხილოთ. თამარ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენს სტუდიაში? ამ მომენტისთვის საკმაოდ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, წინასწარ გადაგიხდით მადლობას, თუმცა თქვენი პორტფელის შექმნისას ეთერს გარეთ საინტერესო მიმართულებებიც აღმოვაჩინეთ თქვენს პროფესიულ გზაზე, რომელსაც ასევე დაუწყობ დროს, მაგრამ ჯერ რას გააკეთებს სააგენტო და რა როლს შეასრულებს ნავსადგურის მშენებლობაში და განვითარებაში. ეს არის საინტერესო მიმართულება, იმიტომ რომ არაერთ გზის შევეხით უკვე მიმდინარე მოვლენების კუთხით, სწორედ ამ პროცესს ახლა საინტერესოა თქვენი მოსაზრება პირდაპირ ეთერში. ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტთან დაკავშირებით სახელმწიფოსა და ინვესტორს შორის გაფორმებული არის საინვესტიციო ხელშეკრულება, რომელიც 2016 წლის 3 ოქტომბერს გაფორმდა. ხვდებით ალბათ, რომ საკმაოდ კომპლექსური, მოცულობითი და რთული დოკუმენტი არის, რომელშიც დეტალურად არის გაწერილი მხარეები, სახელმწიფოსა და ინვესტორის უფლებები, ვალდებულებები, მთელი რიგი დოკუმენტაციის შეთანხმების, წარდგენის, მოწონების პროცედურები. აი ამ ყველაფრისთვის საიმისოდ, რომ ხელშეკრულების მხარეებისთვის უფრო ესე ვთქვათ, ხელსაყრელი, უფრო გამარტივებული იყოს პროექტის ფარგლებში ფუნქციონირება, მათი ვთქვათ, ვალდებულებების შესრულება და უფლებების განხორციელება. სწორედ ამ მიზნებისთვის შეიქმნა ეს სააგენტო და მის მთავარ ფუნქციას წარმოადგენს რეალურად ორივე მხარისთვის, ანუ სახელმწიფოსთვისაც ერთი მხრივ მაკოორდინირებელი, ესე ვთქვათ, მონიტორინგის განმახორციელებელი უწყების ფუნქციის განხორციელება, რომელიც координაციას გაუწევს სახელმწიფოს მხრიდან პორტის მშენებლობის პროცესს, ინვესტორის მიერ მისი ვალდებულებების შესრულებას. სწორედ ამიტომ შეიქმნა. სწორედ ამიტომ შეიქმნა დიახ სტრუქტურა. თუმცა რაც შეეხება ძირითად მიზანს, ანუ თავდაპირველ მიზანს, რისთვისაც სააგენტო შეიქმნა, აქ ალბათ უნდა აღვნიშნოთ ის, რომ თვითონ პროექტის ფართო მასშტაბიდან გამომდინარე, საქმიანობა, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში ხორციელდება, არაერთი სახელმწიფო ორგანოს კომპეტენციას მიეკუთვნება და ესე ვთქვათ, რო წარმოვიდგინოთ, შეიძლება გაფანტული იყოს ბევრ ვთქვათ უწყებაში ამა თუ იმ საკითხების განხილვის ვალდებულება. ამდენად სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება, ესე ვთქვათ, ერთი ფანჯრის თუ ერთი სივრცის პრინციპით, რომ ერთ უწყებაში ყოფილიყო თავმოყრილი ეს ყველაფერი, რომელიც კოორდინაციას გაუწევდა ამ პროცესს და შესაბამისად მონიტორინგს განახორციელებდა, ვთქვათ, ინვესტორის მხრიდან ვალდებულებების შესასრულებას, რაც ორივე მხარესთვის გაცილებით ინვესტორისთვისაც გაცილებით ამარტივებს საქმიანობას, ვინაიდან მას იცის, რომ ყავს სააგენტო სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც ამა თუ იმ ვთქვათ, სახელმწიფო უწყებებთან მიმართებაში, ესე ვთქვათ, შუამავალი რგოლის მედიატორის როლს შეასრულებს და დაეხმარება რიგი საკითხების, ვთქვათ, ეფექტიან და დროულად განხილვაში. და ნუ სახელმწიფოს მხრიდანაც რასაკვირველია, სახელმწიფოს იცის, ვთქვათ, კონკრეტულად რომელი უწყებიდან მიიღოს ინფორმაცია პროექტის მიმდინარეობასთან. თქვენ თავად როგორი მოლოდინები გაქვთ პროექტთან დაკავშირებით? ნუ თვითონ პროექტის სტრატეგიული მნიშვნელობიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ მას არსებითად დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ და შესაძლებლობა აქვს, რომ საქართველოს გაუზარდოს მას სატრანზიტო ქვეყნის როლი და ფუნქცია რეგიონში და მნიშვნელოვანი წილი შეიტანოს შესაბამისად ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. ამდენად მოლოდინი არის ის, რომ პროექტი შეძლებს ამ მიზნის მიღწევას. რეალურად ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტით საქართველოს ეძლევა შესაძლებლობა, რომ ის ისტორიული როლი, რომელიც მას
ძველი აბრეშუმის გზის და ეხლა უკვე ახალი აბრეშუმის გზის დერეფანში შეუძლია შეასრულოს, ეს მისი ადგილი კიდევ უფრო ვთქვათ სტაბილური, მყარი და მდგრადი იყოს და მნიშვნელოვანი ვთქვათ მოთამაშედ და მონაწილედ წარმოდგეს აი ამ დერეფანში. და мотиваცია საკმაოდ მაღალია სწორედ ამ მიმართულებით. ეს არის თავარი. ქალაქ ანაკლიას მომავალს როგორ ხედავთ? მომავალზე საუბრობს და ქალაქ ანაკლიას რაც შეეხება, სამწუხაროდ ქალაქი ანაკლია ჩვენი სააგენტოს კომპეტენციას ამ მომენტში არ მიეკუთვნება და ჯერჯერობით კიდევ პროექტის დონეზეა. ამდენად მე მოკლებული ვარ ამ შესაძლებლობას ანაკლიასთან დაკავშირებით, ისე ვთქვათ, კომპეტენტური პასუხი გაგცეთ, თუმცა როგორც რიგით მოქალაქემ შემიძლია გითხრათ, რომ პროექტის მიხედვით რაც გაჟღერებული არის, ეს იქნება მწვანე, ეკოლოგიურად სუფთა ქალაქი, სადაც შეღავათიანი საგადასახადო გარემო იქნება, შესაბამისად ინვესტიციებისთვის მიმზიდველი გარემო იქნება. ამდენად ყოველგვარი შანსი აქვს ანაკლიას ითის ქალაქ ანაკლიას, რომ იყოს საინტერესო და მიმზიდველი გარემო არა მხოლოდ ვთქვათ საფინანსო დიდი ფინანსური დაწესებულებებისთვის და ინვესტიციებისთვის, არამედ ვთქვათ თუნდაც ფიზიკური პირებისთვის და მოსახლეობისთვის, რომლებმაც არ ვიცი შეიძლება იფიქრონ სამომავლოდ შავი ზღვის სანაპიროსკენ გადაბარგება. კი ბატონო, მიგრაციაზე არაერთხელ ყოფილა საუბარი, თქვენ თავად თუ იქნებით დაინტერესებული შემდეგ უკვე როდესაც შედეგი დადგება. ნახოთ. რაც პროექტის დონეზე მაქვს ნანახი, საკმაოდ მომხიბვლელად ჩანს ეს ყველაფერი. ვადებსთან არის აქ ძალიან ბევრი კითხვა, როდის დაიწყება, როდის განხორციელდება, არაერთ გზის. ძირითადად მოსამზადებელი სამუშაოები უკვე გასული წლის დეკემბერში დაიწყო და ამ წლის განმავლობაში უკვე ინვესტორი დაიწყებს ძირითადი სამშენებლო სამუშაოების განხორციელებას და 2020 წლის ბოლოსთვის უკვე უნდა დაიწყოს სპორტის ოპერირება. იურისპრუდენცია, თამარ, გადავიდეთ თქვენს არაჩვეულებრივ პროფესიულ არჩევანზე. იმის ფონზე, რომ ძალიან ბევრი ექიმი გყავდათ ოჯახში, სანაცესაო მიმართულებით, 90-იანი წლებიც გავიხსენეთ ეთერს გარეთ და მოდური პროფესიები იმ დროს. სამართალმცოდნეობა პრინციპში იყო მოდური იმ დროს, თუმცა შედეგიანი აღმოჩნდა თქვენთვის და განვითარებაზე ორიენტირებულიც ცხადია. სამედიცინოც მოდური, იურისპრუდენციაც განსაკუთრებით. როგორი იყო თქვენი პროფესიული არჩევანის პირველი ნაბიჯები? იცით რა, ეთერს მიღმაც ვისაუბრეთ, რომ 90-იანების გამოვლილი ვთქვათ მოსწავლეებისთვის მე 96 წელს დავამთავრე სკოლა. არჩევანი სამწუხაროდ არც თუ ისეთი დიდი იყო ვთქვათ სამედიცინო მიმართულება, იყო ეკონომიკური მიმართულება და იყო იურიდიული მიმართულება. ანუ რეალურად იდექი არჩევანის წინაშე რომ უნდა აგერჩია პროფესია, რომელიც აი ამ ყველა მძიმე ფონის გათვალისწინებით შენ რაღაც სტაბილურ შემოსავალს მოგიტანდა და საკუთარ თავს როგორც ვთქვათ, კარგად თუ მაღალანაზღაურებად მუშახელს შეძლებდი რომ გაგეყიდა. ამდენად მე არჩევანი გავაკეთე იურისპრუდენციის და სამართალმცოდნეობის სასარგებლოდ, ჩავაბარე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. შემდეგ იყო უკვე უცხოეთი თქვენს საგანმანათლებლო პროცესში. აი 3 წლის მესამე კურსზე მონაწილეობა მივიღე ამერიკის საბჭოების მიერ დაფინანსებულ გაცვლით პროგრამაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩრდილოეთ დაკოტას სახელმწიფო უნივერსიტეტში ვიყავი იურიდიულ სკოლაში 1 წლით სასწავლებლად. მას შემდეგ რაც აქ დავამთავრე ჯავახიშვილის სასწავლებელი, რაღაც პერიოდი გავაგრძელე მუშაობა და უკვე 2002 წელს შვედეთში წავედი სტოკჰოლმის უნივერსიტეტში მაგისტრატურის კურსის გასავლელად. რამდენად აუცილებელია საერთაშორისო განათლება თამარ თქვენი გადმოსახედიდან, როგორც უკვე გავლილი საერთაშორისო განათლების მიმართულებით? იცით რა, იმ მომენტში აი 2002-2003 წლებზე მაქვს საუბარი, არ იყო ვთქვათ საქართველოში ისეთი კონკურენტული გარემო, როგორც ვთქვათ ეხლა გვხდება და არაერთი ვთქვათ პრესტიჟული და პრესტიჟული უცხოური საგანმანათლებლო დაწესებულების ვთქვათ წარმომადგენლობა იხსნება, შესაძლებლობა ეძლევათ ვთქვათ ქართველ სტუდენტებს, რომ საქართველოსდან გაუსვლელადაც კი ვთქვათ უცხოელი ლექტორების საინტერესო ლექციები კი მოისმინონ და გამოცდილება გაიზიარონ. ამდენად იმ დროს იცით რა, ეს ალბათ ძალიან ინდივიდუალურია, ვის რა უნდა იქიდან გამომდინარე
გამომდინარე, თუმცა სპეციალობიდან გამომდინარე, ვინც რასაც არჩევს, ალბათ ეხლა უკვე არის თქვათ იმის შესაძლებლობა და ფუფუნება, რომ თავისუფლად შეუძლიათ თქვათ დაფინანსებაც უფრო მეტად მოიპოვონ, მარტივად გადაადგილდნენ კომუნიკაცია ოჯახის წევრებთან მარტივად კონდეთ. თქვენ როგორც სამი შვილის დედა და მძიმე გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში მყოფი ყოველდღიურად ნამდვილად განათლების შემდეგ უკვე რეალიზება საქართველოში რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საერთაშორისო განათლებას საზღვრებს გარეთ ვიღებთ და შემდეგ უკვე ჩამოვდივართ და საქართველოში ვახდენთ პროფესიონალურ რეალიზებას. საინტერესოა time management-ი, დროის მართვა. თქვენგან უნდა მივიღოთ ორწუთიანი მითითება, როგორ ვმართოთ ამდენი რამე ერთ დღეში. რაიმე განსაკუთრებული კურსები არ მაქვს გავლილი time management-ი. თუმცა რაღაც გაქვთ მაინც გავლილი. პროექტის მენეჯმენტის ორთვიანი კურსი მაქვს გავლილი. იცით რა მგონია რომ რაც უფრო მეტი საქმე გაქვს, რაც უფრო პასუხისმგებლობის დონე მაღალია და რაც უფრო თქვა დივერსიფიცირებულია ეს საქმეები და მრავალმხრივი არის, მით უფრო ჩემ მაგალითზე ხო, მით უფრო მობილიზებული ვარ, უფრო დისციპლინირებული. ყოველთვის ვამბობდი, რომ საზღვარგარეთ რომ მივიდოდი, გაცილებით მოწესრიგებული, დისციპლინირებული და რაღაცა ესეთი შესუნთქული ვიყავი. ამ რაღაცა ქართულ გარემოში უფრო თქვა მოდუნებულად გრძნობდი თავს. მას შემდეგ რაც მყავს ოჯახი და მრავალ, ესე ვთქვათ, სამი შვილი მრავალშვილიანად ოჯახად თუ ითვლება. ვფიქრობ, რომ არ ვიცი, აი რაღაცნაირად ვახერხებ, ძალების აღდგენა ალბათ უფრო მიჭირს ამ ეტაპზე, მაგრამ ნუ ასე თუ ისე თავისთავად. და ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც ვიზუალზე აისახება თქვენთან. ვცდილობ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. სამარ ჩვენ დრო ამოგვეწურა, თუმცა სასაუბრო კიდევ ბევრია, შესაბამისად დავიტოვებ სხვა გადაცემებს თქვენი სტუმრობისთვის და იმედს დავიტოვებ კომფორტულად იგრძენით თავი და მოგზაურდებით ჩვენთან. ქალების ნარატივში. თამარა ლავიძე, ანაკლიის ღრმაწლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, საინტერესო ნარატივი და კარგი აურით. უნდა აუცილებლად აღნიშნო ეს, იმიტომ რომ ეს არის სწორედ საწინდარი დღევანდელი 14 თებერვლისა, არაჩვეულებრივი 4 დღისა, სადაც ველოდებით ბევრ წარმატებას. დღის ბოლოს შევაჯამოთ ეთერს გარეთ. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, ტელე პირველის პირდაპირ ეთერში მორიგ აქტუალურ თემებზე სასაუბრო დროებით.